გამარჯობათ, თქვენ უსმენთ გადაცემას რაკურსი. Დღეს საუბრობთ თემაზე უკრაინას და მოლდოვას სტატუსი, საქართველოს კი პერსპექტივა, გადავადებული შესაძლებლობები. Ამ თემაზე დღეს საუბრობთ გიორგი გობრონიძესთან, საერთაშორისო ურთიერთობების სპეციალისტთან. Მოგესალმებით გიორგი, დიდი მადლობა რომ დაგვითმეთ დრო და ხართ ჩვენთან კავშირზე დღეს. Მოგესალმებით, მადლობა მოწვევისთვის, მივესალმებით თქვენს მსმენელებს. Რა თქმა უნდა, მიმდინარე მოვლენების კონტექსტში უნდა ვისაუბროთ დღეს. Ეს არის ყველაზე აქტუალური. Ევროპულმა საბჭომ უკრაინას და მოლდოვას ევროკავშირის კანდიდატის სტატუსი მიანიჭა გუშინ ბრიუსელში გამართულ სამიტზე და საქართველოსთვის კი აღიარა ევროპული პერსპექტივა. ევროპის ლიდერებმა მოგვილოცეს და ისტორიული გამარჯობა უწოდეს, ამას ასევე ისტორიული მომენტი უწოდეს საქართველოსთვის და შარლ მიშელმა თქვა რომ ეს არის, რომ საქართველოს ადგილი არის ევროკავშირში და ეს ტვიტერზე დაწერა ქართულად. Მე დავიწყებ იმით, რომ მოლდოვას და უკრაინას პირველ რიგში, ომში მყოფ უკრაინას და მოლდოვას ვულოცავ ამ გამარჯვებას და ჩვენ გავაგრძელებთ საუბარს იმაზე, თუ რა ნიშნავს, რომ არ მივიღეთ სტატუსი, რას ვკარგავთ იმით, რომ ამ შემთხვევაში ვერ მივიღეთ სტატუსი ამჯერად. Ari, primul rând, și mintea aulișnor, tviton europului perspectivii și să hep chanateris gacena cu Europa și ris oficialuri documente și Italian nici nu lovanie sa cartolos. Bis, ezot oficialuri documente cu mohda, permis de europului perspectivă bis, ahiareba, da, când am gamul din are, ce ni declare republic sa gareo politicuri cu sus harda gera. Tunca, salsa hat gulta sa spedea, este momentul rom, ce ni șegu ez lobeurat meti, vidrem holot perspectiva, da, kibaton, perspectiva nici nu lovanie, magram, ჩვენ ქონდა ყველა შესაძლებლობა მას შემდეგ რაც წარმოადგინეთ განაცხადი წევრობის შესახებ ევროკავშირში რომ უკეთ მომზადებული შევქოდროდით ამ მომენტს და ძალიან ბევრი რამ გაგვეკეთებინა იმისათვის რომ ჩვენ ყოფილი ვიყავით იმ ტრიოში რომელსაც თავდაპირველად ვიყავით ერთ-ერთი ლიდერები და დღეს უკვე გამოჩნდა რომ უკრაინა და მოლდოვა არიან ერთი ნაბიჯით წინ ჩვენ კი ჩამორჩით ყველაფერს რაც შეეხება თვითონ უშუალოდ განსხვავებას აი თუ დააკვირდებით ჩვენ მივიღეთ perspectiva da dapirdnen candidati status garkveuli pirobebis shesrulebis nazilshi kholo aseve candidati statusi miires moldova da ukrainam pirobebit da mtavari ganskhoveba ra aris am pirobebshi imetoro tu gadavkhedavt pirobebs sami vegan vipovit magalitda chanatsers deoligarkizatsiis shesakheb khom qvelgan vipovit saobar demokratizatsiis shesakheb qvelaze mishnelovani da eseti tsinzamoceuli piroba sakartvelos shemtkhovashi rats ganaskhvabebs mas danorcheni pirobebisgan უპირველეს ყოვლისა არის ჩანაწერი პოლარიზაციის შესახებ და საუბარი იმაზე რომ საჭიროა აი ამ პოლარიზაციის შემცირება ქვეყანაში და ასევე ძალიან მნიშვნელოვანი ჩანაწერებია დემოკრატიული ინსტიტუტების, სასამართლო ხელისუფლების, ქალთა უფლებების და ორგანიზებული დანაშაულის შესახებ. ყველა ის მიმართულება რითიც ჩვენ ბოლო პერიოდში შეგვეძლო გვეამაყა რომ ვიყავით წინ აღმოჩნდა რომ საჭიროებს მნიშვნელოვან გაუმჯობესებას. აქედან გამომდინარე რას კარგავთ ჩვენ? პირველ რიგში კარგავთ დროს გამომდინარე იქიდან რომ ჩვენ მისასვლელები ვართ ისევ კანდიდატის სტატუსამდე და თუნდაც 6 თვე უკვე მოცემული გვაქვს იმისთვის რომ მივიღოთ კანდიდატის სტატუსი და ძალიან მნიშვნელოვანია რომ ეს 6 თვე გამოვიყენოთ მაქსიმალურად ნაყოფიერად. მეორე რა თქმა უნდა კარგავთ ცდომას იმ ფინანსურ მხარდაჭერაზე რომელიც შეიძლებოდა ევროკავშირს გაეწია ჩვენთვის როგორც წევრობის კანდიდატი ქვეყნისათვის და კარგავთ ცდომას ევროკავშირის 11-ამდე პროგრამაზე რომელიც ძალიან მნიშვნელოვანი იქნებოდა სახელმწიფოს შემდგომი განვითარების თვალსაზრისით. ანუ უნდა წარმოვიდგინოთ ჩვენ კონკრეტულად რა შესაძლებლობებზე გვექნებოდა თქვა ხელმისაწვდომობა, რომ მივიღო კანდიდატის სტატუსი. დღეს სულ მცირე მარტო განათლების გაცვლის პროგრამებში მონაწილეობთ, სამეცნიერო პროგრამებში მონაწილეობთ და აი ამას უკვე დიდი როლი შეაქვს თვითონ ქართული საზოგადოების განვითარებაში, თვალსაზრისით, რომ ხელმისაწვდომობა თანამედროვე მოცინავე განათლება ქართველი სტუდენტების მნიშვნელოვანი ნაწილისთვის. თუმცა პარალელურ რეჟიმში იქნებოდა იგივე შესაძლებლობები უკვე სხვა მიმართულებითაც, ჩვენ რო კონდეს წვდომა აი ამ 11 პროგრამაზე, რომელთანაც დღესდღეობით შეზღუდული გვაქვს ასე ვთქვათ შეხებულობა. Რა თქმა უნდა, ყოველთვის ისმის ხოლმე კითხვა, რატო ხარჯავენ სკეპტიკოსების მხრიდან, რატო იხარჯება ამდენი და რატომ ხარჯავს ამდენს ევროკავშირი კანდიდატებზე, ალბათ სწორედ ამიტომ, რომ მივიდეთ იმ დონემდე, რომლისკენაც მივილტვით, ასე ვთქვათ. Სულ 6 თვე გვაქვს და დრო ჩვენ სასარგებლოდ არ თამაშობს. Ანუ იმის თქმა მინდა, რომ თუ კი ჩვენ
Nu teoriulat rovtkvat, shevastrulet es rekomendatsiebi da mivedit kandidatobis statusamde, ukve im periodshi savaravdot Ukraina da Moldova daiqeben dialogs da molaparakebebs Evrokavshirshi gatsevrianebis taobaze. Ak ramdenat viknebit, chven ramdeni nabijit viknebit, ase vtkvat, ukheshat rovtkvat, ukan ak rogor iknebat, ya. Arts mohdes amgvarat, imito ro kandidatis statusis miqebidan, tundats igive dialogamde molaparakebebis dasqebamde da gatsevrianebamde, khshirad aris sakmaud ro kholme da me minda ro chven shevkhodot protsesebs realisturat. Pirlal rikshi unda aghnichnois rom titon Evrokavshirshi tsevroba ar aris sakartvelosvis panatsia ro qvela problema avtomatur rejimshi ikneba mogvarebuli. Es aris shesazlebloba. Shesabamisat Evrokavshirshi tsevrobas gaachnia tavisi dadebiti mkhareebits, gaachnia garkveuli კითხვების, რისკების და საჭიროა რომ ყველაფერი ეს იყოს ბოლომდე გააზრებული, მაგრამ ყველაზე მთავარი რაც არის ამ შემთხვევაში ჩვენთვის, ჩვენ უნდა შევხედოთ რა თვალსაზრისით, ხო ხა ბევრი მაგალითად საუბრობს ქართველი ევროსკეპტიკოსი იმაზე, რომ აი მაგალითად გაერთიანებული სამეფო გავიდა ევროკავშირიდან სწორედ იმიტომ რომ იყო ბევრი რეგულაცია და ასე შემდეგ. Კი ბატონო, საქართველო რო იყოს 18 ტრილიონიანი ეკონომიკის მქონე კუნძულოვანი სახელმწიფო, რუსეთიდან დაშორებული და დედაქალაქად კონდეს მსოფლიოს მეორე ფინანსური ცენტრი, თავისუფლად შეგვიძლია ჩვენ ვთქვათ, რომ ევროკავშირი არაფერში არ გჭირდება და აქეთ გჭირდებით ევროკავშირს, მაგრამ ჩვენ ასეთ მოცემულობაში არ ვართ და პირველ რიგში კანდიდატის სტატუსი რას ნიშნავდა ჩვენთვის? ეს ნიშნავდა კიდევ ერთხელ ხაზგასმას და საკმაოდ მნიშვნელოვან ხაზგასმას იმისა, რომ ჩვენ არ ვართ მარტო საერთაშორისო სივრცეში, ჩვენ არ ვართ იზოლირებული, რადგანაც ჩვენ უნდა გამოვიდეთ სამხრეთ კავკასიის გეოპოლიტიკური მოცემულობიდან. ჩვენი ერთ-ერთი დიპლომატიური შეცდომა არის ისიც, რომ ჩვენ ვცდილობთ ვიყოთ აღმოსავლეთ ევროპა დახმული, მაშინ როდესაც ჩვენ ვართ სამხრეთი კავკასია დაკარცებული, ისევ განსხვავებები და შესაძლებლობები. შესაბამისად ჩვენ უნდა გამოვიდეთ ამ მოცემულობიდან და ამ მოცემულობაში კი ჩვენ ვართ პირველ რიგში ერთადერთი ძალა, რომელსაც შეუძლია დასავლეთ დაეხმაროს სამხრეთ კავკასიის რეგიონში. ჩვენ ვართ კარიბჭე ცენტრალური აზიის რეგიონისთვის, ჩვენ ვართ კარიბჭე ახლო აღმოსავლეთის რეგიონისთვის, ჩვენ ვართ ხიდი პრაქტიკულად ჩინეთსა და ევროპას შორის და გამოჩნდა უკრაინის კონფლიქტის შემდეგ ეს მომენტი და ჩვენ ეს გვაძლევს მნიშვნელოვან უპირატესობას. იმავდროულად ჩვენთან არის საკმაოდ სერიოზული რეგიონული გამოწვევები, ხომ? ერთი მხრივ სახეზე გვაქვს რუსული აგრესია, რუსეთის ფედერაციის მიერ განხორციელებული ოკუპაცია ჩვენი რეგიონებისა და რას მთავარია, ჩვენ არ გვაქვს რუსეთის ფედერაციასთან დადებული სამშვიდობო ხელშეკრულება. ჩვენ 2008 წელს გავაფორმეთ ხელშეკრულება ცეცხლის შეწყვეტის შესახებ. კონფლიქტი რუსეთთან არ არის ამოწურული და ელემენტარულად ეს არის სახელმწიფო, რომელმაც სამჯერ საერთაშორისო აღიარებული ეთნოცმენდა მოუწყო ქართველებს, სადაც რომლის დახმარებითაც დღესაც ქართველები ცხოვრობენ ოკუპირებულ რეგიონებში პრაქტიკული აპარტეიდის ქვეშ, ხომ? ქართველებს არ აქვს საშუალება გალის რაიონში, ახალგორის რაიონში საკუთარ ენაზე განათლების მიღების, ეზღუდებათ საკუთრების ფლობა, ეზღუდებათ გადაადგილების უფლება, ჯანდაცვის შესაძლებლობები აქვთ უკიდურესად შეზღუდული. პრაქტიკულად ხდება ამ ხალხის დეჰუმანიზაცია. ჩვენ თუ გავრისკავთ იმას, რომ დავრჩეთ მარტო ასეთი ძალის პირისპირ, მაშინ მივიღებთ იმაზე სავალალო შედეგებს, ვიდრე მივიღეთ თუნდაც 1992 წელს, როდესაც ცხინვალის პირველი ომის შემდეგ გავაფორმე დაგომისის ხელშეკრულება, სადაც ძალები განაწილდა 3-1-ის წინააღმდეგ. ერთი იყავით ჩვენ, სამი იყვნენ ისინი. შესაბამისად ჩვენ მივიღებთ საკმაოდ მძიმე პირობებს საერთაშორისო მოლაპარაკებებისა და დიალოგის პროცესში. ანალოგიურად ჩვენ თუ დავრჩით მარტო, მაშინ პრაქტიკულად გამოდის, რომ 3+3 ფორმატი, რომელსაც გვთავაზობდა თურქეთი და ერთადერთი ამოცანა ფორმატის არის დასავლეთის განდევნა რეგიონიდან შესრულდება, ანუ პრაქტიკულად ჩვენ გადავიქცევით გასანაწილებელ ობიექტად თურქეთს, რუსეთსა და ირანს შორის, რაც საბოლოო ჯამში იქნება საქართველოს ინტერესებისთვის უკიდურესად დამაზიანებელი, მიუხედავად ქართულ-თურქული პარტნიორული ურთიერთობებისა. ჩვენ ყოველთვის გვჭირდება დამაბალანსებელი ძალა და ეს ძალა ამ შემთხვევაში არის სწორედ დასავლური თანამეგობრობა. შესაბამისად ჩვენთვის ევროკავშირში წევრობა არ არის აქ საუბარი, არ განისაზღვრება და არ გადის იმაზე, აქვს თუ არა ევროკავშირის რეგულაციები გარკვეული ეკონომიკური დარგების მიმართულებით. ჩვენთვის ეს პირველ რიგში არის საერთაშორისო პოლიტიკური იმპერატივი, რომელიც გვჭირდება იმისთვის, რომ ვიყოთ კონკრეტული არამხოლოდ კულტურულ-ცივილიზაციური, არამედ პოლიტიკური სივრცის ნაწილი, სადაც ჩვენ შევძლებთ, რომ არ დავჭერთ მარტო და მოლაპარაკებების პროცესში ჩვენს გვერდით იყვნენ სახელმწიფოები, რომელთაც ქმედითი დახმარების აღმოჩენა შეეძლებათ ჩვენთვის. იმავდროულად ჩვენ ვართ საჭირო ევროკავშირისთვის, რადგანაც ჩვენ შეიძლება ვიყოთ გადამწყვეტი ფაქტორი
მათი ენერგოუსაფრთხოების უზრუნველყოფის საკითხში, მათთვის ახლო აღმოსავლური პოლიტიკის საკითხში, რომელიც 2011 წლიდან მოყოლებული კრიტიკას ვერ უძლებს, მათთვის ცენტრალური აზიის პოლიტიკის საკითხში, რომელიც ასევე უკიდურესად სუსტია. შესაბამისად, ჩვენ შეგვიძლია შევთავაზოთ ევროკავშირს რაღაც და ჩვენ უკვე შევთავაზეთ კიდევაც, როდესაც იგივე ქართული სამხედრო ნაწილები ევროკავშირის სამშვიდობო მისიებში, ცენტრალური აფრიკის რესპუბლიკასა და მალიში იმყოფებოდნენ და ასრულებდნენ პირნათლად თავის მოვალეობას. ხო ბანო, ჩვენთვის ეს არის საგარეო პოლიტიკური ამოცანა, საგარეო პოლიტიკური ინტერესი. ეს არ არის უბრალოდ საკითხი იმასთან დაკავშირებით, რომ აი ჩვენ რაღაც გაერთიანების წევრები ვიქნები თუ არა. მესმის, აი მით უფრო რაღაც იმედ გაცრუებას იწვევს, რა თქმა უნდა, ის მომენტი, რომ ახლა, ასე ვთქვათ, პირისპირ რაღაცნაირად ვრჩებით ამ პრობლემების წინაშე. რა რესურსი გვაქვს, გიორგი, იმისთვის, რომ რეკომენდაციები შევასრულოთ? ანუ აქციები ტარდება, განცხადებები კეთდება, მიმართვები, მათ შორის ექს-პრეზიდენტებმა, მოქმედმა პრეზიდენტმა, ომბუდსმენმა გააკეთეს. Ანუ არის თუ არა ეს არგუმენტი ამ შემთხვევაში? მოდით ასე შევხედოთ სიტუაციას. შესაძლებლობა და შუალები ხლა ნაიგი გვაქვს იმისთვის, რომ ჩვენ შევასრულოთ ის რეკომენდაციები, რომელიც უპირველეს ყოვლისა ემსახურება ქართული სახელმწიფოს უკეთეს ადგილას. მოდი ასე შევხედოთ, ხომ? იმიტომ რომ იმ რეკომენდაციებში, რაც არის ჩამოთვლილი 12 პუნქტში, პრაქტიკულად არც ერთი რეკომენდაცია არ არის, რომ ევროკავშირში ჩვენ ვაძლევთ რაღაცას. ანუ რეალურად ყველა რეკომენდაცია ეხება ჩვენი ქვეყნის გარდაქმნას, პირველი პოლიტიკური პოლარიზაცია. ამ შემთხვევაში სტრატეგიული მნიშვნელობა აქვს იმას, რომ ყველა პოლიტიკურმა ძალამ, განსაკუთრებით ეს ეხება მაღალ პოლიტიკურ ძალას, რადგანაც ისინი არიან გადაწყვეტილების მიმღებნი. მათ აქვს ფინანსური რესურსი, მათ აქვს ადმინისტრაციული რესურსი. ყველა პოლიტიკურმა ძალამ პირველ რიგში, როგორც აღნიშნეთ, ხელისუფლება უნდა დაასრულოს ის ვაქხანალია, რაც ხდება დღეს ქართულ პოლიტიკაში, იმ თვალსაზრისით, რომ მან შეიძლება პოლიტიკოსების გამოსვლა ელემენტარულად და პოლიტიკური პროცესი დაემსგავსოს ორღობის კინკლაობას, დაემსგავსოს ძალიან უხარისხო შოუს, უხარისხო რეალიტი შოუს, და ეს ყველაფერი დაემსგავსოს ამას და ამის ნაცვლად ყველამ უნდა გააცნობიეროს, რომ ეს საგარეო პოლიტიკური რისკები, რომლის წინაშე დგას საქართველო, არსებობს როგორც ქართული ოსნების ხელისუფლების პირობებში, ისე ნებისმიერი სხვა პოლიტიკური პარტიის ხელისუფლების პირობებში. ამიტომ ეს არის ერთადერთი რამ, რაღაც ყველამ ერთობლივად უნდა მოაგვარო, სადაც უნდა ისმოდეს ყველა ხმა ერთიანად და ყველამ უნდა იმუშაო. მეორე საკითხი, ეს ეხება უშუალოდ მართველ გუნდს და ასევე ირიბად ეხება ოპოზიციასაც. ერთხელ და სამუდამოდ უნდა გაიაზროს ქართულმა პოლიტიკურმა კლასმა, რომ აკვნიდან კუბოს კარამდე ძალაუფლების შენარჩუნება არის შეუძლებელი. ეს ბუნებაში არ ხდება და სწორედ ამიტომ საჭიროა შეუცევადი დემოკრატიზაცია. ხა მე რასაც ვუყურებ ქართულ პოლიტიკურ ძალებს, ევროპა და დემოკრატია ახსენდებათ მაშინ, როდესაც ისინი არიან ოპოზიციაში. მაშინ უნდათ კანონის უზენაესობა, მაშინ უნდათ უპირისპირების დაცვა, მაშინ უნდათ განსხვავებული პოლიტიკური ჯგუფების დაცვა. მაგრამ საკმა და ასეთი იყო ქართული ოცნება 2012 წლამდე ზუსტად, ხო? და საკმარისია მოვიდნენ ხელისუფლებაში და მეორე უკვე ძალაუფლების დათმობა ხდება ძალიან რთული, არ ვიცი, ეთქობა რაღაც გავლენა და სავარცელს კონკრეტული ძალაუფლების კონე პირებზე, მაგრამ შეუძლებელი ხდება. უნდა გაიაზროს, რომ არ შეიძლება და ბუნებაში ვერ გაძლებს ხელისუფლება მარადილად და რაც არ უნდა მოინდომონ, ისინი მაინც დადგებიან იმ ფაქტის წინაშე, რომ მოუწევთ ძალაუფლების გადაბარება. ამისთვის კი საჭიროა, რომ ქვეყანაში არსებობდეს ძალაუფლების ინსტიტუციურად გამართული მექანიზმები, სადაც მართველი პოლიტიკური გუნდის ვინაობა გაირკვევა ჯანსაღი კონსტიტუციური პოლიტიკური პროცესით ხალხის ნების შესაბამისად და არა ქუჩით, არა რევოლუციით, არა აქციებით, არა შევარდნებით, იმიტომ რომ ჩვენი პოლიტიკური კლასი კი არა, ჩვენ პოლიტიკურ კლასზე ბევრად ძლიერი ავტორიტარული და ავტოკრატული რეჟიმები შეცვლილა მსოფლიო პრაქტიკას, თუ გადავხედავთ, და აქედან გამომდინარე ის, რომ დღეს ვიღაცა ფლობს რესურსს, არ არის გარანტია იმისა, რომ ის სამუდამოდ დარჩება ამ პოზიციაში. შესაბამისად, უნდა გაიაზროს მართველმა პოლიტიკურმა გუნდმა პირველ რიგში, რომ რაც უფრო მეტად შეიზღუდება დემოკრატიზაციის პროცესი ქვეყანაში, მით უფრო გაიზრდება პოლიტიკური რისკები და მათ შორის მათთან დაკავშირებული რისკები. შესაბამისად, უნდა გამოვიდეთ აი ჯექსონისეული დაუცველობის დილემის პარადიგმიდან და ვიმსჯელოთ და ვიმუშაოთ იმაზე, რომ საბოლოო ჯამში ქვეყანაში დემოკრატიულმა გარდაქმნამ შეიძინოს შეუქცევადი სახე
და ეს იყოს ქვეყანაში ძალაუფლების გადაცემის ინსტიტუციურად და ლეგალურად გამართული მექანიზმი. ამას გულისხმობს რეალურად დეოლიგარქიზაციის პროცესიც, იმიტომ რომ აქ საუბარი არ არის იმაზე, რომ ქვეყანაში მდიდარი ადამიანები არიყვნენ და ვიღაცას თანხები ჩამოაგდოს. აქ საუბარია იმაზე, რომ ჩვენ გვჭირდება ელემენტარულად გამართული, ელემენტარულად ჩამოყალიბებული ძალაუფლების გადაცემის მექანიზმი, სადაც ქონებრივი ცენზი კი არ განსაზღვრავს იმას, თუ ვის ეკნება ძალაუფლება, არამედ საზოგადოების ნება არის გადამწყვეტი. ამაზე არის საუბარი. შემდეგი ნაწილი, სასამართლო ხელისუფლება, მის რეფორმირებას ხო მხოლოდ პოლიტიკური ნება უნდოდა, ხომ დაიწყო პროცესი ძალიან კარგად და დამთავრდა საბოლოო ჯამში იმით, რომ ელემენტარულად არათუ მოსამართლების დამოუკიდებლობაზე, მოსამართლების კომპეტენტურობაზე ჩნდებოდა კითხვები. სათქონდა დიპლომი აღებული უზენაესი სასამართლოს მოსამართლეს. ამაზე იყო საუბარი, ხო? ანუ ელემენტარულად აქ მარტო პოლიტიკური ნებაც, რომ მე მინდა რომ იყოს კარგი სასამართლო, იქნებოდა აბსოლუტურად მისაღები და ყველაფერს ეყოფოდა. ანუ ყველა რესურსი არსებობს, არ არსებობს ნება. და ეს ნება უნდა გაჩნდეს. ეს არის ყველაზე მნიშვნელოვანი, თორე საქართველოს შეეძლო და შეუძლია, რომ იყოს მართლაც ჩვეულებრივად კონსოლიდირებული ევროპული დემოკრატია, რაც ასევე პირდაპირ პროპორციულია ქვეყნის ეკონომიკური განვითარების და რატომ? იმიტომ რომ თავი რო დავალებოთ ტრადიციად ასე აღიარებულ საგადასახადო პოლიტიკას, ქვეყანაში ინვესტიციების შემოდინება, ზოგადად ეკონომიკის დინამიკას განსაზღვრავს პირველ რიგში სტაბილურობა, და სტაბილურობა მოაქვს მოკავშირეებს ჩვენ შემთხვევაში და ძალას, რომელიც დააბალანსებს დიდ რეგიონულ აქტორებს, და მეორე კანონის უზენაესობა, დემოკრატიული პროცესი და დაცულობა იმის შიშისგან, რომ თუ მე ჩავდებ საქართველოში ფულს, ხვალ არ დაბომბავს ვიღაცა ამ ტერიტორიებს და არ გაანადგურებს ინფრასტრუქტურას, რომელსაც შევგვნი, ან რომელიმე პოლიტიკოს არ მოუნდება ჩემი ბიზნესის მიტვისება, ან თუ ვინმესთან დავამეკნება წავალ სასამართლოში და მე ჩემს უფლებებს დავიცავ. აი ეს არის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი განმაპირობებელი, რაც ხელს უწყობს ინვესტიციების მოზიდვას, ხო ასევე სახელმწიფოში გარდა გადასახადებისა, გარდა კვალიფიციური მუშახელისა. ანუ ეს ყველაფერი არის ერთმანეთთან კავშირში. შესაბამისად დღეს საქართველოს ჭირდება პოლიტიკური კლასების სინერგიული მუშაობა, მაგრამ მე არ ვიცი რამდენად არის პირველ რიგში ხელისუფლება, შემდეგ კი ოპოზიცია მზად იმისთვის, რომ ამ მიმართულებით რაიმე კონკრეტული ნაბიჯი გადადგეს. აი ყველაზე უარესი სცენარი რომ ავიღოთ, ანუ ვთქვათ, თქვენ ბევრი ვერ ხედავს ახლა ამ შესაძლებლობებს, ბევრი კიდევ უფრო ოპტიმისტურად არის განწყობილი. იმ შემთხვევაში თუ ვერ ვახერხებთ წლის ბოლომდე ამ რეკომენდაციების შესრულებას, ნუ რა შეიძლება იყოს? ყველაზე უარეს სცენარს ვიღებ, ევროპარლამენტის არჩევნებია, თუ იქ შეიცვალა, ასე ვთქვათ, მოქმედ ევროკომისიას ვადა ეწურება და იმ ინსტიტუციებში იქნება ცვლილებები, როგორ შეიძლება ამანი მოქმედოს, რა ცვლილებები შეიძლება მოხდეს, ან დრო არ თამაშობს ჩვენ სასარგებლო როლს? დიახ, შეიძლება ამის საშიშროება არსებობდეს. დიახ, ეს მექანიზმი არ ცვლის ინსტიტუტების შემადგენლობის პარალელურად. ხო, გაჟღერდა ესეთი აზრი და ამიტომ ვცდილობ რომ ამ ყველა კითხვებს გავცეთ პასუხები. და საფრთხეების არიან იგივე ევროკავშირი. შესაბამისად, ეხლაც ეს ინტერესების კომბინაცია არის, რაც განაპირობებს ჩვენთვის მონიჭებას, ან უარს კანდიდატის სტატუსის, ან ზოგადად წევრობაზე თანხმობას, და მეორე მხრივ იქნება ანალოგია. აქ ძალიან მნიშვნელოვანია ორი საკითხი. პირველი, ჩვენ ყველა ვარიანტში უნდა მოამზადოთ ყველაფერი იმისთვის, რომ ექვსში მივიღოთ კანდიდატის სტატუსი. მე სხვა ვარიანტს უბრალოდ ვერ განვიხილავ, იმიტომ რომ მაშინ შეიძლება ეს აღიქვან როგორც მიზანმიმართული დისტანცირება ევროპული ორბიტიდან, რაც საქართველოს საბოლოო ჯამში სამხრეთ კავკასიური პოსტსაბჭოთა რიგითი ჩვეულებრივი სახელმწიფო მდგომარეობაში დაიყვანს, რაც ნიშნავს იმას, რომ ჩვენ არაფრით უკეთესი არ ვიქნებით საერთაშორისო პოლიტიკური პოზიციით სომხეთზე, მაგალითად სომხეთზე, რომელსაც უკიდურესად შეზღუდული აქვს საგარეო პოლიტიკური ავტონომიურობა. იმიტომ რომ რაც უფრო მეტად დავშორდებით სივრცეს, რომელიც ჩვენთვის არის უსაფრთხოების ერთგვარი ხელშემწყობი ფაქტორი, მით უფრო ნაკლებით ბერკეთი რჩება ჩვენი უსაფრთხოების უზრუნველყოფის ყოფის. ეს უნდა გავიაზროთ. ანუ აქ საერთო დავსაუბრობ იმაზე, რომ აი ევროპა მინდა რაღაცა იდეის გამო, ევროპა საჭიროა, ევროკავშირი საჭიროა ნაციონალური უსაფრთხოების ამოცანებისთვის. შესაბამისად, თუ ჩვენ დავშორდით ამაზე, ეს უნდა გაიაზროს, რომ მართლმა პოლიტიკურმა ძალამ რომ მაშინ მათ უკვე უფრო მეტი უსაფრთხოების გამოწვევა ექნებათ და პრობლემა რაშია, თუ კი ისინი იქნებიან ქვეყნის სათავეში, როდესაც საფრთხეები რეალიზდება, ეს არა მხოლოდ საზოგადოებას და სახელმწიფოს უკვნის საფრთხეს, მათ უკვე პიროვნულად შეუკვნის ეს ყველაფერი საფრთხეს. შესაბამისად, აქ არის ძალიან მნიშვნელოვანი, რომ სწორად დაინახონ მათ ეს მომენტი და ხელი შეუწყონ ამ ქვეყნის
გარდაქმნას ევროპულ სახელმწიფოს, თუნდაც იმის გამო, რომ როდესაც მოხდება მათი ჩანაცვლება ხელისუფლების სათავეში, მე ისინი არ აღმოჩნდნენ ისოსებს მიღმა და ერთხელ და სამუდამოდ გაჩნდეს ეს მაგიტი რგოლი, რომელიც გვაქვს ხო ქვეყანაში, ანუ ეს ამბანური ჭეშმარიტება, როგორ და რატომ არ ესმის ქართულ პოლიტიკურ კლასს, ჩემთვის არის თულად ახსნადი, მაგრამ რეალურად ეს უნდა გავიგოთ, რომ ჩვენ სხვა არჩევანი არ გვაქვს, ძალიან შეზღუდული არჩევანი გვაქვს საგარეო პოლიტიკაში და შესაბამისად აი ეს არის ერთ-ერთი ყველაზე კარგი გზა. შეიძლება საერთოდ არ იყოს ვიღაც კარგი, მაგრამ სუცა და უარეს შორის ცუდია მაშინ მათთვის თქვა ესე. მაგრამ რეალურად ეს არის ყველაზე კარგი გზა იმისთვის, რომ ჩვენ რაღაცა მყარი პოზიცია შევიქმნათ, იმიტომ რომ ჩვენ ვდგავართ რუსეთის პირისპირ და რეგიონში ყავს ორი უმსხვილესი აქტორი, ირანისა და თურქეთის რესპუბლიკების სახით. თურქეთი ჩვენი პარტნიორია, ირანთან გვაქვს კარგი ურთიერთობა, მაგრამ ეს თურქულ და ირანულ ინტერესებს დღის წესრიგიდან არ აქვს, ისევე როგორც ასად არ მიდის რუსული ინტერესიდან. შესაბამისად ჩვენ რო არ მოვიჭყლიტოთ სამდი ძალა შორის, ჩვენ გვჭირდება მეოთხე ამ შემთხვევაში, რომლის ნაწილიც ვიქნებით ჩვენ. ანუ საქართველო ევროკავშირის ნაწილი ნიშნავს, რომ საქართველო არის დიდი ძალის ნაწილი და საქართველო თვითონ არის დიდი ძალის ფაქტორი უკვე რეგიონში. ეს კი მნიშვნელოვნად ცვლის ჩვენს უსაფრთხოების გარემოს დადებითისკენ და ქართული საზოგადოებისთვის უკეთესობისკენ. Da, კიდევ ერთი კითხვა, ну, ასე ვთქვათ, როგორც გავიგე, გარკვეული წნეხი არის საჭირო და ავანგარდში ისევ პოლიტიკოსები არიან, მაგრამ რამდენად შესაძლებელი იქნება, ვთქვათ, ეს წნეხი გარედან განხორციელდეს აგულისმოფისევ ევროკავშირს, რომ ვთქვათ, ამ პროცესებს ხელი შეეწყოს და ხელისუფლებამ მიიღოს შეგვიძლია გარედან. ხო. არის ის, რაც თქვენ მივიღეთ 12 პუნქტიანი მთელი რეკომენდაციების თუ პირობების პაკეტი, რომელიც შესასრულებელია. ეს საკმარისი წნეხია უკვე გარედან იმისთვის, რომ ვითაც შეუძლია კოგნიტურ დონეზე აზროვნება, გაიგოს, რომ ყველაფერი კარგად არ არის საქართველოში. შესაბამისად, თუ ახლა ისევ დავიწყებ თავის დაბრმავება და საუბარს უკრაინას რაღაცა ფაქტორებით ვაზრებ და მოლდოვას რაღაც ფაქტორები, არაფერი არ გამოგვივა. ჩვენ ბევრი ჯობი ვართ ერთსაც და მეორესაც, მაგრამ ბევრით ასევე ჩამორჩებით. ეს უნდა დავიაზროთ და დავანებოთ თავის მსხურებას, შევხედოთ ჩვენ რა გვაქვს გასაკეთებელი, რა არის ჩვენთვის პრიორიტეტი ამ შემთხვევაში. დიახ, წნეხი იქნება საჭირო და ეს წნეხი უნდა მოდიოდეს პირველ რიგში საზოგადოებისგან, იმიტომ რომ საზოგადოებამ უნდა აჩვენოს, როგორც მართულს, ისე ოპოზიციურ ძალებს, რომ ეს არის არჩევანი. შესაბამისად, ეხლა მაინც უნდა დაიაზროს ყველა პოლიტიკურმა ძალამ, რომ ქვეყნის მოსახლეობის 85% რომ სურს ევროკავშირში წევრობა, იმიტომ არ სურს, რომ მაინც და მაინც კონკრეტული ლურჯი და ყვითელვარსკვლავებიანი დროშები მოწონთან, იმის ილუზია აწუხებთ, რომ ხვალვე ლუქსემბურგი გავხდებით ან ლიხტენშტეინი გავხდებით. არა, ხალხს უნდა უბრალოდ ორი რაღაცის გამო დაიღალა მუდმივი დაძაბულობა, სტაბილურობის შექმნა ჭირდება, კანონის უზენაესობა, ნორმალური განათლება და ცხოვრების ღირსეული პირობები. აი ეს ჭირდება საზოგადოებას და ეს არის პირველ რიგში ევროპა და თავისუფლება. ხო, ანუ შიშის გარეშე ცხოვრება ჭირდებათ და დღეს რასაც თავაზობენ ჩვენი პოლიტიკოსები 80% შემთხვევაში, ეს არის რეალურად საშინელებათა ჟანრის რეალიტი შოუ, სადაც არის ხვალინდები დღე როგორი გაფენდება. ეს არის რეალური მოსემულობა ამ შემთხვევაში და რო შევხედოთ პრაქტიკულად არაფრით განსხვავდებიან 1930-იანი წლების ბოლშევიკებისგან, როდესაც თუ არ იყავი მისი აზრის გამზიარებელი, იყავი ხალხის მტერი, საზოგადოების მტერი და ამ კატეგორიებით საუბრობენ დღესაც. განსხვავებულ აზრს ვერ იტანენ და რომელ დეპოლარიზაციაზე ვლაპარაკობ, როდესაც პრაქტიკულად მიხავთ სიტუაცია პოლიტიკურ ექსტრემიზმამდე. ახლა მე ვუსმენდი მაგალითად ბატონი პრემიერის გამოსვლას საქართველოს პარლამენტში, მე ვუსმენდი სხვა პოლიტიკოსებისაც, მათ შორის ვუსმენდი ოპოზიციონერებსაც და დამჭა ერთადერთი შაბეჭდილება, რომ 90-იანებიდან მოყოლებული დღემდე ქართველ პოლიტიკოსთა ლექსიკა გაუარეს და ლექსიკური მარაგი შემცირდა და თავს იჩენს არა უბრალოდ პოლიტიკური უვიცობის პრობლემა და არა კომპეტენტურობის პრობლემა, არამედ ცალკეულ შემთხვევებში თავს იჩენს ერუდიციის პრობლემა. სხვა ანუ ძალიან უხარისხო გახდა ქართული პოლიტიკა და უხარისხო პოლიტიკა წარმოშობს, რა თქმა უნდა, იმ პოლარიზაციას, რომელიც გვაქვს, რადგანაც რთულია ელაპარაკოს საზოგადოებას კონცეფციებზე, როგორ უნდა მოაგვარო ეკონომიკური პრობლემა. აი 318 პარტია, მე მგონი თუ არ ცოტა ნაკლები, საქართველოში რეგისტრირებული. ერთისგან მაინც თუ მოგისმენიათ კონკრეტული გეგმა, რომელიც გვეუბნება 2050 წელს როგორი უნდა იყოს საქართველო,
2020 წელს როგორ უნდა იყოს საქართველო? ეკონომიკის განვითარების მიზანი რა არის? წლების მიხედვით როგორ გაიზარდება ეკონომიკა და როგორ შეიცვლება ცხოვრების დონე და სტანდარტი? როგორ გაძლიერდება დემოკრატიული ინსტიტუტები? ანუ პოლიტიკას რო აანონსებენ, მისი შედეგი და მის შესასრულებლად საჭირო რესურსი, ელემენტარულად წარმოქმედო გეგმის შემუშავების დონეზე. ვინმე წარმოუდგენია ჩვენთვის? Ara, იმიტომ რომ ამას ჭირდება სხვა ტიპის ინტელექტუალური შრომა და მუშაობა, მაგრამ ბევრად უფრო ადვილია ილაპარაკო, რომ ეს რუსეთის აგენტია, ის ჩინეთზე მუშაობს, ვიღაცა საერთოდ მარსიანელების საიდუმლო შტაგონებით აპირებს რაღაცების გაფუჭებას ქვეყანაში და საბოლოო ჯამში ვიღაცებს დააბრალო ყველაფერი საკუთარი თავის გარდაღა. რაც მართველი პოლიტიკური კლასისგან ისმინეთ, ერთი ხო შეეძლო წამლად ეთქვა, რომ რაღაცა ჩვენს გვა გასაკეთებელი ყველაფრის ბრალი იყო დიდი გეოპოლიტიკური მდგომარეობის და საყოველთაო ილუმინატების შეთქმულების ჩათვლით ყველაფრის ბრალი იყო ის წარუმატებლობა, რომელიც მივიღეთ საბოლოო ჯამში ჩვენ და დიახ, იყო წარუმატებლობა. მნიშვნელოვანია ევროპული პერსპექტივა, მაგრამ ეს იყო საშინელი წარუმატებლობა ჩვენთვის, ესეც უნდა აღვნიშნოთ. Მადლობა გიორგი, უნდა დავასრულოთ, ძალიან საინტერესო საუბარი. Უბრალოდ უკეთესის იმედით დავასრულებ ალბათ და ძალიან იმედგაცრუებულები კი ვართ, მაგრამ იმედი მაქვს, რომ ამ ქვეყანაში უფრო მეტია ის ადამიანები, ვინც მის მომავალზე ზრუნავენ და იმედია რაღაცას გააკეთებენ აი ამ ევროპული მომავლისთვის. დიდი მადლობა გიორგი გობრონიძე, საერთაშორისო ურთიერთობების სპეციალისტი იყო დღეს ჩვენი სტუმარი. წარმატებებს გისურვებთ გიორგი. ეს იყო გადაცემა რა კურსი, საუბრობდით თემაზე უკრაინას და მოლდოვას სტატუსი, საქართველოს კი პერსპექტივა, გადავადებული შესაძლებლობები. სტუდიაში მაია ფიფია, ვმუშაობდი, ნახვამდის.